ესე მიწოლა მაქსიმალური სისწრაფით, ჩავდივართ, ჩამოვდივართ. ჩავდივართ, ჩამოვდივართ, ჩავდივართ, ჩამოვდივართ. ოთხჯერ უნდა გავაკეთოთ. რო ჩავალთ და ჩამოვალთ, ცოტა ხანი დასვენება შეგვიძლია და მერე ისევ ჩავიდეთ, ჩამოვიდეთ. სწრაფად, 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 სწრაფად. შევხვიეთ ცოტა. აქ ვდგებით, ისე რომ ფეხის წვერები ქვევით გვაქვს, ქუსლები უფრო ზევით გვაქვს. ბოლომდე ჩავდივართ, რაც შეიძლება ნელა, 10 უნდა გავაკეთოთ ასე, რაც შეიძლება ნელა ჩავდივართ და ზევით ამოსვლის დროს არ უნდა გამოიყენოთ ბევრი ძალა. ამას დავიყრდნოთ, ეს ჯოხი მაგისთვის არის და ამით ამოვიდეთ. ზეგა. ხეცი ხარ ელურ? ისევ ნელა ჩადი. ნელა, ნელა. ეგ მიდი. აი ეგრე, კაი. აი ესე, ნაბიჯები უნდა გადავდგათ და ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება ფეთქებადები ვიყოთ. რამდენზე ხარ? ფეხის წვერები ოდნავ ესე გქონდეს, გვერდზე გქონდეს ოდნავ, ხო? აი ეგ, კაია, ყოჩა.